საზაფხულო შესვენების შემდეგ პირველი ოფიციალური შეხვედრა საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს გასულაზე ჰქონდა. მე-12 ტურში გუნდი თბილისის ირაოს დაუპირისპირდა. მატჩი კასპში გაიმართა. მასპინძლებმა პირველი გოლი 10 წუთზე გაიტანეს. ამის შემდეგ შეხვედრა თანაბრად წარიმართა. მეორე ტაიმში კი ზესტაფონებმა ხელთიგდეს სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობა. Მათ მეტოქის კართან რამდენიმე სახიფათო მომენტი შექმნეს, თუმცა უშედეგოდ. სამაგიეროდ მასპინძლებმა კიდევ ერთი გოლი გაიტანეს ზესტაფონის კარში და ანგარიში 2-2 გაზარდეს. მატჩის დარჩენილი დრო მასპინძლებმა თავიანთ სასარგებლოდ გამოიყენეს და ორგოლიანი უპირატესობა შეინარჩუნეს. მომდევნო შეხვედრა ზესტაფონს 10 აგვისტოს აქვს. მათი სტუმარი დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე ბორჯომის საფეხბურთო კლუბი იქნება. მატჩი 17 საათზე დაიწყება. რაც შეეხება საფეხბურთო კლუბ მარგვეთი 2006, გუნდ სეზონის პირველი შეხვედრა 16 აგვისტოს უშუალო კონკურენტთან ზუგდიდის ოდიშთან აქვს. აღსანიშნავია, რომ პირველი წრე მარგვეთმა მეოთხე ადგილზე დაასრულა.